Ama Efia is karışı verer verer kadges. Da amito vitxo, da amito davgegme gurtan akhlos miitano chemi esa. Es ofitsialurat gaketebulia da me rogorc deda ver movitmine da gamovedi da aseti sakhit minda gamovkhato da keli degnas mimarto rogor khali khals da rogor deda deda savaravdot deda ikneba ise tsarvits. Advokatman gadagzavna ukan motkhona. Advokatman ukan gadagzavnilia da velodebit pasokhs. Ay amdeni dghis kanmalobashi rats gamozeba mimdinaros tkventvis ay akhali siakhle rame da tsna. Arda dairis siakhle sruli vakuumi raze milioni kitkva davsvida სადაც კი წავედი და სადაც კი რაღაცა მოვიძიე მამხილებელი ფაქტორი ყველგან ჩიხში შემიყვანეს და მე ამან დამაეჭვა რომ თვითონ იქ სათავეში არიან ის მაღალჩინოსნები რომლებიც ამ ყველაფერს ფარცხავენ და ამან გამიჩინა მე ეს ეჭვი. აი ერთადერთი ვერსია ერთადერთი ვერსია FBI-მ უნდა აღადგინოს ის ყველაფერი და ორ კვირაში დადებს იმას რა ქვია პასუხს ესენი გაწელავენ აგერ არჩევნები მოდის და მე საერთოდ მიავეწყდება ჩემი შვილი ყველაფერს და მე ამიტომ ჩქარო FBI-ის ჩართულობას. მე დიდი ეჭვი მაქრო პროკურატურა და საქართველოს მთავრობა უარს სიტყვის FBI-ის ჩართულობაზე და ეს უკვე იმას დაამტკიცებს, რომ თვითონ იმაშვებიან ამ ყველაფერს. დამნაშავები თვითონ არიან და ამიტომაც არ თორემ რატომ თუ კი დაგეხმარება ის და არაფერს არ მოითხოვ შენგან და შენ აქვთ ისეთი ლაბორატორიები და ისეთი ისინი რომ უცებ დადებენ ორ კვირაში იმ პასუხს, ხო? და რატო არ უნდათ? რატო არ უნდა მო რაზე გაქვთ ეჭვი? რა შეიძლება მალავდეს გამოძიება და არ უნდოდეს რომ აფარებენ იმაღალ სამ მაღალჩინოსანს ხელს ვისიც იყო ლაპარაკი? აქ თქვენ ეჭვობთ რომ ამ კომპიუტერში არის ინფორმაცია რომელიც მაღალჩინოსებს ეხება? ეჭვობ კი არა, დარწმუნებული ვარ უკვე. აი ხლა ვერსია, რაზეც გამოძიება საუბრობს, თქვენი ინფორმაციით რა არის? სამსახურთან დაკავშირებულია ერთადერთი თუ? არ ვიცი, სამსახური მიედებიან, მოედებიან, აგერ ნარკოტიკობა და ნარკოდილერობა და რა ვიცი, ები არ დააბრალეს ჩემ შვილს და ყველაფერს აკეთებენ. ამისთვის არ გამოუვიდათ რა ვიცი, თვითმკვლელობის ვერსია და ეხლა ამ იმებზე გადავიდნენ უკვე ასეთ ჩირქების და ებების მოწყობაზე. შემოგვიახს და მათთვის რომ გავიმეოროთ, რა გეგმა გაქვთ იმ შემთხვევაში, თუ თქვენი მოთხოვნები არ დაგეგმა? Bu FBI arça ertüveba, me pidada tu gekma, ay kısal çözcüğün, kavmarto, da şimşilobu da uçma. Kibet on, bat sesi uko dağız gebuli, atko nakse ne kromu, zereli advokat hako mi zera, ya mi şesaka bat kuit karit, ramden dreşi elo de biti zere uzba. Ağır biti, verme une ba advokat, ramden dreşi ikne ba basu kuri da. Ანუ პროცედურა უკვე დაიწყო. პროცედურა დაწყებულია ოფიციალურად და მე ჩემ როგორც დედა მეც მინდო და მიმეწდინა ხმა ამერია. ჩემ რების მისეზე ვარ თიმიტო არ ვენდობი ამ გამოცდილებას. აი ბატონო ჯუბა და ქვემო ქართლის პოლიციის სამართლოს არ ვენდობდი. ზუსტად ამკიცდა იგა. აი ეს რომ მოგზაურობთ. ხო და მოხდა მართლაც ამერიკის სამხედრო. ჩვენ ბატონო, ჩვენი მთავარი მოთხოვნილება არის ჩაირთოს ამერიკის ფედერალურ ბიუროს. იმან გამოიწვიოს, მე იმას ვენდო. ეგ არის, მეტი არაფერი. ან თქვენი აზრით დღესდღეობით ეს არის. თქვენი აზრით გამოძიება მალავს და არ აწყობს. მალავს, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. გაწელა, გაწელა 17 დღეში, 18 დღეა, არაფერი. აზრევას ვერავ ხედავ, არაფერი. ყველაფერი ჩაფარცხეს, ზამალეს, რავი, ეგეც ყველაფერი მაშველია, რომ პალი წაშალო. აი რა შეიძლება მალავს? აშამდაჟებენ მოწმეს, რავი. რანაც შეიძლება ამ საქმეში ჩართულები იყვნენ მაღალჩინოსნები თუნდაც. კი. აი სამი პიროვნება პირადი, აი ინტერესებს. აი რომ ხალხს ახოცავს. აი ხლა საჭიროა ხალხის ერთობა, აი ესენი ამოწევიტივდეს ზევით, რამდენი დახოცეს აქამდე და გეგმაში რამდენი აქვს კიდე რომ დახოცონ, აი ეგა. და ხალხმა ჩაქოლოს ეგენი, ხალხმა, აი ეს კლელები. აი ეგ არის, თორემ თავრობის იმედი არ უნდა კონდეს. და ერთი კითხვას გაქვთ რა მოლოდინი რომ FBI ამ საქმეში ჩაერთვება და რეალურად შემოხება? იმედი მაქვს ახლა ამათ თუ ოდენა ვიღაცას გენებში ქართული სიცხლე აქვს და ქვეყანა უყვარს, უარზე არ უნდა წავიდეს, მაგრამ იმედი არა, პროკურატურა თვითონ თავის თავს ხარ ჩაუშვეს. ესე იგი თუ უარზე იქნებიან, თვითონ არის, მეტი არავი.
Tüt kuleloba, narkotik ebi ragaç, atas kutas da abrale ben, rogorç med ama abraliz, rogorç çemşuz da abraliz. Am helisuplebaz, ez şöviye. Amat kacuri da girseuli resursi kualaperi, amoturul da ak, da erti darşeniyet, nadir loba, usindi soba, unnamus soba, kualaperze midyen, ogond, ogond, şeyin arşonon, taviyanti drevandeli helisupleba, suisi şülebiz bediz sul pekhetze gidiyat modiş amçiltatze, ond isini ipren kargat, mati şülebi zavrobden kargat da ipren uzrum kopillat. Didi madloba bat önüm avukaz. Monget, rog bitxat, amsak mesan da kavşirin. Zalyan, zalyan, zalyan beurik itfis nişan ya, dasmuli amsak mesan da kavşirin, ocağı yaris. Ertes fil zalyan damcu xrebul da, zari saşnir tragedi yapta, kide vertikli samzim arim amadamiyan ebis, meores fil არის დამცირებულები იმით რომ არათუ კითხვებს და პასუხებს ვერ იღებენ პრემიერ მინისტრს კი არ ხვდება და შინაგან საქმის სამინისტროს მაგალითად აგენ მოვიდნენ ამერიკის საელჩოსთან და FBI-ს ჩართვა სიტყვიდან ნიშნავს პირდაპირ იმას რომ ნულოვანია ფაქტობრივად მდობა ქართული სამართალდამცავი სისტემების მიმართ რაც პირდაპირ ნიშნავს იმას რომ ჩვენს ქვეყანაში არც ერთ შემთხვევაში ასეთი ფორმით ასეთი გზით არ დადგება სამართლიანობა რაღაც სასწრაფო უნდა შეიცვალოს. ველოდებით ოჯახის გადაწყვეტილებას და როგორც ოჯახი გადაწყვეტს ზუსტად ისე ვიდგებით. რა შეიძლება მომხდარიყო როგორია თქვენი ვერსია? გაგცუარეთ თქვენს ოჯახის მსგავსად კითხვის ნიშნები და უნდობლობა გამოძიებასთან. კითხვის ნიშნები ყველას აქვს. ოჯახს აქვს, ოჯახი რა თქმა უნდა, საქმის კურსში მეზობლებს გვაყენებს, რას იციებენ, რას იძახიან. Ну არავინ არაფერს არ იძახის, არაფერს არ იძებს. იმიტომ ვგავართ გვერდში და გამოვედით და ვითხოვთ დახმარებას. სხვა საშუალება არაფერი არ არის. ვის მივმართოთ მეტი? Я мохта თქვენი ასე. Ваи, ყველა იმას ფიქრობთ, რომ საქმესთან თავის პროფესიასთან არის დაკავშირებული. იპოვა ისეთი მასალა, რამაც მის სიცოცხლეში. Аში აღწია ისეთ მასალაში, რაც არ უნდა ენახა, იცოდა კომპიუტერი კარგად, შეაღწია ისეთ მასალაში, რაც არ უნდა ენახა და არ უნდა ცოდნოდა და გაითხოვეს და მოკლეს, ან არა და გააკეთებინეს რაღაცა საქმე და მოიშორეს, როცა აღარ დასჭირდა. ვინ მოიშორა? ვინ მოიშორა? ხო, ოჯახიც ფიქრობს მასზე და ალბათ ესი არის. სხვა ვერსია რო არ არსებობს. ვინ არის, არ ვიცი, საიდან უნდა ვიცოდეთ ვინ არის. რო არ გვეუბნებიან ვინ არის, იმითო ვდგავართ აქ, რო ვიცოდეთ ვინ არის, ხომ არ მიდგებოდით, არა? გამოიძიონ, მეტი არაფერს არ ითხოვს ოჯახი. სწორედ გამოიძიონ, ნუ მიაკერებეს ზედმეც, ნუ რაბერს ხდა არს. დიდი მადლობა. ცირა შათირიშვილი. როგორ ერთხა? ცირა შათირიშვილი. რაღაც ავარაუდოთ, ყველაფერი ფაშკერია უკვე. როგორც ისინი და გაცილი კომპიუტერი დაუდებოდა ფაშკერი ფაილები, ისე გაახდინეს. კი ბატონო, რას დაიწყებით? მუშავიშლის, მუშავიშლის ხელს. წარმოადგენელს შევშევალი. კი წარმოადგენი შევდგა. თქვენ მუშემიშლის ხელს. რა ეგ და თქვენ და თქვენი მეუღლე. გაუმდებარ, რა დაგეკით ჟურნალისტებს ყველას თქო? ხო, გადადეთ ერთ-სამი წუთში. არ მოხდეს პროვოკაცია და არ გიხარით გასთან და დაკავშირებით. თქვენი შეხვეთ რა. იმიტომ რომ ჩემი კამერა აქვს. აქეთ ხალხი. არის ხუბა რა შეხვდები? წარმოადგენელს შეხვდები და მე რა გიხარით? აი რა გიხარით? წარმოადგენელთან შეხვდები მარტო.
კიდე ჩემი მეუღლე რა გასაუბრება უნდა ნუ რა გიქრეთ წარმომადგენელი მოგონი იქეთ და იქეთ დადეკი ფრესკი შეგესეთ ძალიან კარგი ჩემი დახმარება ვიდა კარგი დავგები გამატაროთ ხალხს კარგი ხო ხტები და გეტყვით მე რაც იქნება მადლობა Sin aravın zamanıyor. Ne ya hiç mi okudu? İyi hiç tarbi gitmandı. İbatan. Avet. Avet. Hey, interesa gamutzeba amit. Risi minishteba unda. Ai somo. Kola lobis minishneba unda. Ai es somo mqot. Bin movida, ra. Mi ar qopilo ar saxshi, rasat shevesari da mere mezoblebmats moqnen ro. Aseti kitkhobs gvazlebneno da chema kalishulmats ikive mipasukha. Tu ojakhidan gamodioda khmauri. Shoblebtan tu konda ukma qopileba. Tu mozdioda sasrapo khshirat magat ojakhshi. Ars utkhia ro arao ras laparakob kha sasrapo sheileba sitskhero kondes magitom gamoizakhesoto reisi arao. Ანუ ამ კითხვის ფენი აზრით, ამ კითხვის დასმის მიზანი რა იყო? რისი მინიშნება იყო? მინიშნება იყო იმის, რომ ალბათ ეს ბავშვი ან დათრგუნული იყო ოჯახში, ან კიდე რაღაც პრობლემა ქონდა ფსიქიურად და მაგრამ ერთი ეშლებათ, იცით? ფსიქიურად აშლილი ადამიანი, ასეთი ნიჭიერი, ასეთი ტვინიც სავსე არ იქნება, მე მგონი. და ვიცი თუ ყავთ ასეთები, მალადეც მაგათ, მოერთვა გაუმარჯოთ. მადლობა დიდი. ა ნუედებს. უბედები კი არ გეყოფნები. ეს ძალიან დიდი მიღწევა იყო ჩემთვის, მე ამასაც არ ველოდით სიმართლე გითხრათ, რომ ვინმე წარმომადგენელი შემხვდებოდა, იმიტომ რომ ყელი დეგნანი არ იმყოფება ამ წოთას ადგილზე და ამათ გამოთქვეს, რომ ჩვენ აუცილებლად დაწვრილებით გადავცემთ ამ ყველაფერს, ჩვენ მე აუხსენი გამოძიების ყველა დეტალი, რა ხდება, როგორ ხდება და ვინ არიან საერთოდ ჩარეულები. მაგრამ სამართლებრივად მათ თქვეს, რომ თვითონ სახელმწიფომ უნდა მოითხოვოს ჩვენი ჩართულობა ამ საქმეში. ხო და მე ისიც გავაჟღერე, რომ თუ კი სახელმწიფო უარს იტყვის FBI-ის ჩართულობაზე მეთქი, მე როგორც დედა უფლებას ვიტოვებ, რომ აქ მოვიდე და შიმშილობა განმაცხადო მეთქი. და დაპირება მიიღეთ ხალბატონო თეონე, რამე და მე რაღაცა მე მქონია სახელმწიფოსგან, არ ვიცი, მაგრამ მე მგონია რაღაცა ერთი აგური დავდე რაღაც სიმართლის დასადგენად. ასუხი რა გითხეს საერთო წარმომადგენლებმა, თუ გითხეს რა იქნება ასუხი? ასუხი მითხეს, რომ თავრობამ უნდა მოითხოვოს, რომ ჩაერთოს FBI-ს. Алло. Камера гиси. Алло. Саламе, микрофони дипа. Салам. მიკროფონი აქვს. მე ამათ განაცხადეს, რომ უკვე გავეცანით იმის მიერ გადაგზავნილ იმას წერილს და ჩვენ პასუხის დაუბრუნეს, სავარაუდოდ იგივე პასუხით, რომ და მოითხოვოს პროკურატურამ ჩართულობა და პროკურატურა თუ კი უარს იტყვის, კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ ეს მათივე იმაზე მოჭრილ ტოტოზე შეხვედრა შეიძლება დაიდგეს ხალხთან. არ ვიცი, მე აღარ მოვითხოვ იმას, თუ თვითონ ექნება სურვილი, მე წინააღმდეგი არ ვიქნები. არ ვიცი, დღევანდელი ექსპერტიზის დასკვნებიდან გამომდინარე გადავწყვეტ როგორ მიმოქმედებ ხოლმე. თქვენ შიმშილობა და ზოგადად შეხვედრა შედგა, ალბათ ეს არა, FBI-ის ჩართულობას განმაცხადე მე, თუ კი პროკურატურა უარს იტყვის მე FBI-ის ჩართულობაზე, იმ შემთხვევაში დავა ანონსე, რა ქვია, შიმშილობა და ნახოთ. არ ვიცი, დღეს გადაწყდება, დღეს არის გადამწყვეტი დღე, გაიხსნება მანქანის და დაიდება მანქანის ექსპერტიზა და დაიდება კომპიუტერის ექსპერტიზა. ეს იქნება მანქანის ვადას აწყვეტი წინა სინქრონში, თვითონ სამდღიან ვადას აწყვეტ, თუ ამ სამდღეში არ იქნება პასუხები. მიკროფონი. ეს ვადა უცხრა იქნება.
და არ ვიცი მიხეილთან შევათანხმებს რა შეიძლება სპონტანურად წამომწდა მე და მიხეილთან შევათანხმები მე იმიტომ თქვი სამდღენი ვადა რომ მე მეგონა რომ სამი დღე დაჭირდება იმ წერილის გაცნობას და ესენი უკვე არიან გაცნობილები რამდენადაც მითხრეს ამ წერილს იმედი მიკროფონი აწი კი მე ასეთი ინფორმაცია მაქვს რომ ეს უტარდება ეს დროს ხაფში თუ სათანხმებს მაქანებს არ ამდენი არ ვიცი ბატონი მიხეილია წასული და მიმას მიმართეთ თავი გულთან ახლო მიიტანეს. მოუხებით ყველაფერი დეტალურად რაც ხდება და ძალიან წუხდით, რომ ესეთი რაღაცა დაგვემართა ჩვენა. იმედი მოგვცეს, რომ რაც შეგვიძლიათ დაგვეხმარებიან, რომ ეს საქმე მალე გაიხსნას და კანონის სიმართლეთ დავმოკლდეთ. ეს კი ბატონო. სახელმწიფოს ახლა თქვენ თვითონ როგორც ვფიქრობთ, აბე თუ წინა ვდებთ წავა. ეგა რაც ეს ჩვენ ვეპარება დღესდღეობით, ხო? მაშინ სხვა ხერხებს მიმართავთ. დევები პირველი გადაგიგდები. საგამოძიებლო ეგ არავინ არ არის, ეგ არის მათი პეშკები. ეგ არის რესპუბლიკის პროკურორი, მთავარი პროკურორი. კი, კანონიერად ეგრეა. თუ მხარდაჭერა არ იქნება იმ ათხრიდან, თვითონ თავის თავს უკვე ოპავს. არ შეხვდა. კი, დავაყენებთ კიდე, რომ შეხვდეს, აუხსნა ჩვენი გულის ტკივილი. თუ მართლა ამ ქვეყნის შვილია და ქვეყნის განვითარება უნდა ხალხს თუ უპატრონდება, ხო? გულთან ახლო მიიღოს, გამოვიდეს ორი სიტყვითა, ხო? შეიძლება ბატონო აზრი ზაპრემ საკვებიან ყოველ ის ზაპრემ საკვებიან მოწმე აკრობენ ღმერთმა ის რომელ ბატონებში არიან ჩაკეტილი ეს მოწმეები პრემსი ის ბაჭულაშვილი ის აფციაური გაქრა ყველა მივალ ისვით მივალ მე სიტყვა ე რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ბატონო, თქვენ რაღაცნაირად ვიგი, თაკოთას იყავით ამერიკის.